ჩემთვის იყო წარმოუდგენელი, ვთქვათ, გაოგნებული ვარ, ცოტა და შოკირებული ვარ, იმიტომ რომ ნამდვილად ვერ წარმომედგინა თუ რექტორობის კანდიდატობაზე მაქვს საუბარი, იქნებოდა ამხელა პრობლემა მათთვის. ან რა მოხდა იმას რომ პატრონების მაყურებელს განაცხადის დაფიქსირებიდან 2 დღეში და პოსტის გამოქვეყნებიდან რამოდენიმე საათში მოვიდნენ ჩემთან ჭალებში კეთილი მსყოფელები, რომლებმაც პირდაპირ მითხრეს, რომ უნდა გამოვიტანო კანდიდატის დოკუმენტაცია არჩევნებიდან, რექტორის არჩევნებიდან, ან ყველაზე კარგ შემთხვევაში თუ არ გამოვიტან, მაშინ უნდა წავშალო ყველა პოსტი, არანაირი აქტიურობა არ უნდა იყოს ჩემი მხრიდან, უნდა მივიდე იქ ჩუმად, ისე რომ არაფერი არ უნდა ვთქვა და ჩუმად უნდა გამოვიდე იქედან, არც ტელევიზია არ უნდა მივიყვანო, არც არასამთავრობოები, არც გულშემატკივრები, არც აკადემიური წრის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. და თუ მე ამას არ გავაკეთებ, მექნება პრობლემები, მე პირადად, ჩემს ოჯახს გავაკონკრეტებიე და საუბარი იყო მათ შორის შვილებზეც, ანუ მყავს 6 თვის ბავშვი, გოგონა და 13 წლის გოგონა, ანუ 6 თვის ბავშვით მემუქრებიან. საუბარი იყო ჩემ ოჯახზე, მათ შორის ძმებზე, ძმის შვილებზე, რომ თუ ამას მე არ გავაკეთებდი, იქნებოდა პრობლემები. რა თქმა უნდა, მე ამას არ გავაკეთებ. და დღეს საღამოს მე საზოგადოებას ასევე პოსტით შევთავაზებ ჩემ პოზიციას თუ რას ვაპირებ და რას ვუყურებ. რა თქმა უნდა, არანაირი საბუთის გამოტანა არ იქნება ბრძოლა ბოლომდე. ანუ თქვენ დაგემუქრენ დიახ. რომ გამოიტანოთ განაცხადი და აღარ იყოთ რექტორობის კანდიდატი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ამ ყველაზე კარგ შემთხვევაში ეს უნდა გავაკეთო ისე, რომ მათ შეუქმნა მინიმალური პრობლემები. რამდენი ადამიანი იყო მოსული თქვენ? და რამოდენიმე ადამიანი ამ პროცესს შევამჩნიე, რომ იღებდნენ მოშორებიდან იღებდნენ ამას. თქვენ შეგიძლიათ დაასახელოთ ამ პირის ვინაობა? ამის დასახელებას აზრი არ აქვს არანაირად, იმიტომ რომ ჯერ თვითონ ამ ადამიანის უსაფრთხოებასაც ვფრთხილდები და მეორე მოგეხსენებათ ახლა ჩემ ოჯახს 2 დღე აწიოკებდნენ, მაგრამ არც არავის არაფერი არ გამოუძიებია. უამრავი უსამართლობის და განუკითხაობის მომწრევარ და შესაბამისად ვერანაირ აზრს ვერ ხედავ, რომ მიმართო სამართალდამცავ სტრუქტურებს და ასე შემდეგ. ერთადერთი აუცილებლად მიმართავ სახალხო დამცველი საჭარის წარმომადგენლობას და ჩემ განცხადებას დავაფიქსირებ იქ. ეს იქნება მაქსიმუმ, თუ ვერანაირ აზრს ვერ ხედავ მე, რომ სამართალდამცავებს მიმართო, იმიტომ რომ მათგან ვერაფერს ვერ მივაღწევ და ვერაფერს ვერ ის თქვენი ახლობელია? იმასთან მაქვს დიდი ხნის მეგობრობა, დიახ. ვინც თქვენთან მრავალწლიანი. ეს მუქარა, ანუ რას ვიზამთო, როგორ გამოიხატა? ანუ ეს ადამიანი იყო ფაქტობრივად შუამავალი, ანუ ეს ადამიანი ეს არ იყო მისი პირადი აზრი, ეს ადამიანი იყო შუამავალი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ანუ იყო მითითება იმაზე, რომ მე ახალგაზრდა ადამიანი ვარ და ცხოვრება წინ მაქვს, რომ მყავს შვილები და მყავს ასევე ოჯახიც. მე და კონკრეტულად საფრთხე რა შეიძლება არსებობდეს? ან ვინ ელაპარაკა მას ამის შესახებ? ეს ხო შეგიძლიათ გითხრათ? ნუ საუბარი იყო ძალიან მაღალ დონეზე. ის შეესწრო ამ საუბარს ძალიან მაღალ დონეზე. ვისთან კონკრეტულად? ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული არიან ეს პირები? კი, ეს არის ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნები. ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნები. და როგორც ცნობილია, მეორე კანდიდატი არის ტიტე აროშიძე, რომელიც ასევე აპირებს ბათუმის უნივერსიტეტის რექტორობას. ის არის ქართული ოცნებიდან დეპუტატი არალეგიტიმურ უკანონო უმაღლეს საბჭოში, ხო? ანუ მასთან დაკავშირებული პირები არიან, ესენი ვინც შეხვდნენ იმ პირს, ვინც თქვენთან მოვიდა შემდეგ სალაპარაკოდ. ნუ შეიძლება არიან, შეიძლება არ არიან, მაგრამ ფაქტია ის, რომ ეს არის ერთი ჯგუფი, ეს არის ერთი ხელწერა, ნუ ეს არის ერთი გუნდი. კონკრეტულად მან გამოუშვა, სხვამ გამოუშვა, მე ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ნუ არის შემოთვლა